ათობით ღია ცის ქვეშ მცხოვრები თუ გამოსახლების მოლოდინში მყოფი ოჯახი. რა ბედიელით იპოთეკით თუ საპროცესო გარიგებებით დაზარალებულ მოქალაქეებს. მანამ მთავრობა საკანონმდებლო ინიციატივებზე მუშაობს. მინისტრმა ღარიბაშვილმა 2 თვის წინ გამოცემული საკუთარი ბრძანება გააუქმა და სასამართლო დავის მიუხედავად გამოსახლება დასაშვები გახადა. რა სიტყვენ დაზარალებული ოჯახები და რა რჩევები აქვთ უფლებადამცველებს, დეტალებით ჩვენი სიუჟეტი. ყველაფერი უკვე არ ვიცი ეს ვინ უნდა რა უნდა აღადგინოს ან როგორ უნდა იყოს ყველაფერი მომისწეს რა ვიცი დამდროული ჭურჭელი საერთოდ აღარ მაქვს არც ჭურჭელი და არც არაფერი Пашатების ოჯახი უკვე 10 დღეზე მეტია ღია ცის ქვეშ ცხოვრობს. სასამართლოში დაწყებული დავის მიუხედავად ისინი საცხოვრებლიდან გამოასახლეს. როგორც ოჯახი განმარტავს ფართის მისაკუთრებით დაინტერესებულმა პირებმა ბინის დოკუმენტაცია გააყალბეს, რაშიც მათ მერიის მაღალ ჩინოსნები დაეხმარნენ. აიგეს რომ ეს მინდა იყო არაპრივატიზებული, სოფია ჩაწერილია, შიდა ყველა დოკუმენტი არსებობს თელასიდან, იუსტიციის სახლიდან, ყველგანო დღესაც ჩაწერილი ეს პიროვნება ბინაში, დღესაც ყველა დოკუმენტი არის, მაგრამ ამათ მეს არ გაითვალისწინეს. რაღაც ბებია ასეთი, ზაზა ბებია, ინის დავალებით მოხდა, აბსოლუტურად ეს არ იყო გამოსახლება, ალბათ ნახავთ, დარბეული, განადგურებული, დაკარგული მაქვს ყველაფერი. უგულავა ავალიანის კანტორამ სხვას ვერ უწოდებ მე მაგათ მოახერხეს რომ პრივატიზაციის აქტში შეიტანეს ცვლილება შეცვალეს ერთი სიტყვა მოყარეს ფართი და ჩაწერეს რომ თლიანი სახლის ნახევარი ეკუთვნოდა თითქოს და ზედა მეზობლად სასამართლო პროცესი დაწყილი იყო და ჩვენ თუ ვაპირებთ რომ მერაბიშვილის კანონებით ვიაროთ მაშინ საოცარია ეს მერაბიშვილის კანონები. სასამართლოში საქმის წარმოების პროცესში გამოსახლების უფლებადამცველთა გაერთიანება აპროტესტებს. ორგანიზაციის თავმჯდომარის განცხადებით პოსტზე დანიშნვის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრმა დავის პირობებში მესაკუთრეთა გამოსახლება აკრძალა, თუმცა საკუთარი ბრძანება 2 თვეში გააუქმა და გამოსახლების პროცესი დასაშვები გახადა. ნიკოლოზ მჟავანაძემ მინისტრ ღარიბაშვილს გადაწყვეტილების განმარტებას ხელისუფლებას კი წინასაარჩევნოდ მოსახლეობისთვის მიცემული სამართლიანობის აღდგენის დაპირების შესრულებას თხოვს. არავითარი გამოძიება არ სასამართლო პროცესი არ აჩერებს გამოსახლებას და ჩვენ უკვე არაერთმა ასეულობით ადამიანმა მოგმართა უკვე რომ მათი გამოსახლება იწყება და ეს არის გაუგონარი გადაწყვეტილება და ისმევა კითხვა რატომ შეცვალა მინისტრმა ბრძანება და მე ისე პირვანდელ მდგომარეობაში დააყენა თუ კი თავიდანვე რეალურად ის მდგომარეობა დაფიქსირებული იყო რაც ჩვენ დღეს გვაქვს ეს არის გაუგებარი გადაწყვეტილება აი ახსნა ამას არ აქვს და პრობლემის მოგვარების მიზნით ხელისუფლებას რჩევას აძლევს უფლებადამცველი ლია მუხაშავრი. ამისი თქმით გამოსახლების მოლოდინში არიან არა მხოლოდ მოტყუებული, არამედ იპოთეკით და საპროცესო გარიგებებით დაზარალებული ადამიანები. მუხაშავრი ამბობს, რომ უკვე ჩამორთმეული ქონების დაბრუნება შეუძლებელია, თუმცა არიან ოჯახები, რომელთა დახმარების შემთხვევაში საკუთრების შენერჩუნება შესაძლებელი იქნება. შექმნილ სიტუაციაში მისი თქმით ოპტიმალური გამოსავალი მოქალაქეებისთვის გადასახადის გადავადებაა, რომ ადამიანებს ვალის დაბრუნების დამატებითი შესაძლებლობა მიეცეთ. უფლებადამცველის განცხადებით საჭიროა ყველა კონკრეტული საქმის ინდივიდუალურად შესწავლა, მათი დახარისხება და გადაწყვეტილების მხოლოდ ამის შემდეგ მიღება. გადაუდებელი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ოპტიმალური და ადეკვატური ზომა, რომელიც შეიძლება სახელმწიფომ ასე ვთქვათ მხარეებს შორის პირობად დადოს, რომ ადამიანებს მიეცეთ საშუალება დააბრუნონ ის ვალი. იმისთვის არსებობს სამი ინსტანციის სასამართლო და შემდგომ ინსტანციაში გასაჩივრების უფლება, რომ ამ გასაჩივრებით შესაძლებელია ქვედა ინსტანციის სასამართლოს განაჩენი ან გადაწყვეტილება სრულად გაუქმდეს და შეიცვალოს. და თუ უკვე ახსოვდა გადაწყვეტილება, მაშინ აზრს კარგავს გასაჩივრება და აზრს კარგავს გადასინება. მოქალაქეთა გამოსახლებაზე მორატორიუმის დაწესების ინიციატივით გამოდის გედევან ფოფხაძე. მართველი კოალიციის წევრმა კოლეგებს ძალისხმევის გაერთიანებისა და დაზარალებულთა დახმარებისკენ საპარლამენტო ტრიბუნიდან მოუწოდა. მისი თქმით, ათასობით ადამიანი, რომლებსაც ქონება იპოთეკით აქვთ დატვირთული, გამოსახლების მოლოდინში არიან და იმ შემთხვევაში, თუ მათი დახმარების მიზნით საკანონმდებლო ცვლილებები არ განხორციელდება, საქართველოს დევნილთა ახალ ტალღას მიიღებს. მე მგონია რომ ჩვენ ეს უნდა დავამთავროთ, მივიღოთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, პირველ რიგში უნდა გამოაცხადოთ მორატორიუმი ამ ხალხის გამოსახლებებთან დაკავშირებით.
ჩვენ გვართ იმ საფრთხის წინაშე, რომ კიდევ ერთი დევნილთა ტალღა მივიღოთ და მორალურად რა უფრო ამაზრზენია, როცა ავტომატიანი ადამიანი გაგდებს სახლიდან და შენი კუთხიდან თუ როდესაც სახელმწიფო მწვანე შუქს უნთებს, მევახშეებს, რომ გადაუარონ და გადათელონ გაჭირებული მოსახლეობა, აი ამის მორალურ პასუხისმგებლობაზე მე ნამდვილად არ გავავრცელებ ჩემს შეხედულებებს, იმიტომ რომ მგონია, რომ იქით დგას აბსოლუტურად მორალს მოკლებული ადამიანები, რომლებმაც ისარგებლეს ათასობით ქართველი ადამიანის გაჭირვებით. წინა ხელისუფლებისგან მემკვიდრეობით მიღებულ ურთულეს პრობლემაზე საუბრობს გია ცაგარეიშვილიც. მისი თქმით, მოქალაქეების გაღატაკება და მათთვის ქონების ჩამორთმევა ხშირ შემთხვევაში კარგად მოფიქრებული სქემით ხდებოდა, რაც კანონიერ სახეს ნოტარიუსების დახმარებით იღებდა. უმრავლესობის დეპუტატის ინფორმაციით პრობლემის მოგვარების მიზნით იუსტიციის სამინისტრო აქტიურად მუშაობს კანონპროექტზე, რომლის ინიცირებაც სავარაუდოდ შემოდგომო სესიაზე მოხდება. მანამდე კი ცაგარეიშვილის განცხადებით საჭიროა სახელმწიფოს მეტი ჩართულობა და როგორც ბანკებთან, ისე ფიზიკურ პირებთან მუდმივი კონტაქტი. მთელი ამ წლების მანძილზე ძალიან კარგად აპრობირებული შავი მევახშეული სქემები მოქმედებდა. კანონპროექტი შეეცდება, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს. ოღონდ რა თქმა უნდა, ყველა პრობლემა ვერ მოგვარდება. წართმევლებინები არ მგონია, რომ დაბრუნდეს ამ კანონპროექტის მეშვეობით, ჩვენ რომ მოხენილი ქვეყანა ვიყოთ და მრავალ მილიარდიანი, ათობით მილიარდიანი ბიუჯეტი ქონდეს, ჩვენ შეგვიძლია ამ მიმართულებით გარკვეული რაღაცა საფინანსო რაღაც ინექციების განხორციელება, მაგრამ მე ეჭვმეპარება, რომ ბიუჯეტმა შესწოს ამ ვალდებულების აღება თავის თავზე, იმიტომ დაზარალებული ოჯახების სიმართლის აღდგენას სასამართლოს განითხოვენ, თუმცა მანამდე დახმარების თხოვნით სახალხო დამცველს პრემიერსა და შინაგან საქმეთა მინისტრს მიმართავენ. მათი თქმით, ახალი ხელისუფლება ვალდებულია წინასაარჩევნო დაპირება შეასრულოს და ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენაზე იზრუნოს.